კობახიძეს რო ივანიშვილმა მაინც დაუჭიროს მდინარაძე. მაგის ბედი როგორ იქნება? მინიმუმ ეს ერთი თვეს ხო მოკვდებაში შედგა მდინარაძე, დიდი ხანია იცის რაც ელის. აი უკვე ძალიან მყიფეთ არის სიტუაცია შიგნით. ამან იტრიპაჩა და თქვა რომ მე ამას ჩავანაცვლებ. ეს სისტემა დაინგრა და დაიშალა ნაწილებად. ვერ აკოწიწებენ. ხო და მაგას ხო ქოთანს ეძახდი. ხო, მაგას რო ცოტა ავალებ, რაღაც ჩამოშლილი ხარ, აბა რა ჯანდაბა ხარ. ესენი არიან ეს ძლიერები, როცა ეს პოლიცია და სპეცრაზმი უდგას უკან. ისეთი დაძაბულობაა, რომ შეიძლება საქმე შეიარაღებულ დაპირისპირებამდეც მივიდეს ამ ბანდებს შორის. და არის აი ერთ-ერთი შესაძლო საბაბი ეს შეიარაღებული დატაკების. ან პოლიციელები, ამ სისტემაში დასაქმებული ხალხი არის ძალიან დემორალიზებული. მე ძმაო, ახლა კიდევ ვიღაც უცემ. სპეცრაზმელები დაიჭირეს, იძახ და ეს ხარეო მე არასდროს არ გადამაგდებენ, რომ გადააგდეს, მაგრამ არ მარტო გადააგდეს, ხო მაგის ტიპები დაიჭირეს. დედაშვილს არ გაიტანდა, სხვას გაიტანდა. ზუსტად როგორც ის იარაღი აუცილებლად გაისრო და ეს კაციც ვიღაცას აუცილებლად მოკლავდა. და როდესაც გლუვი ვეუბნებოდა გაგებით მოეკიდეთ. ანუ იცოდნენ რომ ეს მოხდებოდა. მთელი ეს ძალა რაიონული პოლიციის და იმის სად არის ამ დროს დასდევს 300-იან ბილბორდებს. აი ეს გადამძღარები ამ ფულით და ყველაფრის უფლებით. და ყველაზე მეტად რაც აზიანებს ეს არის დაცინვა. არა ეს მიიკრეს ბოლომდე რომ 300 ვინ არის ამ ქვეყანაში ქოცები და ის.